საქართველოს ტერიტორიული წყლების დაბინძურების ფაქტები გამოვლინდა პანამისა და პალაუს დროშების ქვეშ მცურავმა გემებმა სხვა სამეურნეო წყლებით დააბინძურეს. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტისა და სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლებმა სამართალდამხოვების მიმართ ადმინისტრაციული ოქმები შეადგინეს. კაპიტნებს 65-65,000 ლარის ოდენობით ჯარიმა დაეკისრათ. მათ თავისუფალი ნაოსნობის უფლება დაკისრებული სანქციისა და გარემოსთვის მიყენებული ზიანის თანხის გადახდის შემდეგ მიეცათ. Karemos da suti zedam khedlobis departamentis da sasasro politsiis tanamchromlebis mier gamolvelis samartadavobis saprotsvolze poti sasamartlom ori gemis kapitani 65-65,000 lari daajarima. Svis dabizurebis faktebis gamolvelis aghkveta da prevensia prioritetulia da departamenti qovol samartadargovaze moqten shesabamis reagirebas.